ვაგროვებ მესხურ გიშებს. მესხურ გადაშენებულ გიშებს და თითქმის უმეტესობა მოვიძიე. მაქვს სამარიობო თეთრი, მაქვს ცხენიძუძუ თეთრი, მაქვს ხარისთვალა თეთრი, საფარულა, რომელიც სულ ახლახან მოვიძიე. 10 წელი ვეძებდი მაგვას, ძალიან ძვირფასი ვაზია. მაქვს ჩიტის კვერცხა თეთრი. მესხური ჯიშები გამოირჩევა თავისებური გემოვნებით, ღვინის ხარისხით, ღვინის გემოთი და რასთავარია, მესხური ჯიშები არიან ძალიან ძლიერი ზდით, ზდაგანვითარებით გამოირჩევა. მესხური ჯიშის კლორტი მაგალითად არსებობს ასეთი ვენახი ბეჟანა, რომელსაც შეუძლია კლორტი გაიზარდოს სადღაც 3-დან 4 მეტრამდე ერთ წლის განმავლობაში, ერთ წელიწადში. მესხური ჯიშები არის დაუმორჩილებელი ჯიშები, რომელსაც შეუძლია ძირითადად მაღლარების სახით ხვდება, რომლებიც აი დიტანიან ხეებზე ადიან და ისეთი ძალა აქვს, რომ შეუძლია რომ ხის თავზე მოექცეს. ხე დაახლოებით 10 მეტრიც რო იყოს, იმ ხის თავზე მოექცევა აუცილებლად. მესხეთის პირობებში ძალიან იმდენი წამლობა არ უნდა, აი როგორც ქართლში და კახეთში. როდესაც ვაზი გამოდის, სადღაც ერთი მტკაველი რო გაიზდება კლორტი, მაშინ უნდა პირველი წამლობა. როდესაც ვაზი ყვავილობს, მაშინ არც მორწყვა შეიძლება ვაზისა და არც შეწამლა. რო დაიყვავილებს, მაშინ უნდა მოიწყას ვაზი კარგად და უნდა შეიწამლოს. და უკვე კლორტის გაზრდილია და მეორე იარუსზე უნდა მივაბათ. ძლიერი ვაზი რომელიც არის და უკვე აი კლორტი გადაცდა მეტრანახევარს არამეს, აუცილებლად თავები უნდა წავამტრიოთ, რომ ძალა იქ არ წაიღოს და ტევანს მოხმარდეს ის ენერგია, რაც ვაზი ფესოდან მიაწოდებს ვას. არიან მესხური ჯიშები, რომლებსაც მართლაც რო დიდი მტევნებია. გავიყოთ ისევე ბეჟანა. ბეჟანას ტევანი ცალკეული არის 200-300 გრამი, ცალკეული მტევნები 800-900 გრამზე ადიან. მესხური ჯიში ვნახეთ ერთი ადიგენში, რომელიც სახელი არ შემირქმევია ჯერ და იმასაც ძალიან დიდი მტევნებია, სადღაც 9 კილომდე ადის მტევნები.